მოგესალმებით, მეგობრებო, ბატონ გიორგი, უმეცი მადლობა მინდა. დიდი მადლობა თქვენ. თქვენი პროექტისათვის სტრატეგია აღმაშენებელი. მე მინდა გულის კიბით გითხრათ, რომ ასეთი უპერსპექტივო ქალაქი დღეს როგორც ქუთაისია, საქართველოში არ არსებობს. ძალიან გული მტკივა ამასთან დაკავშირებით. ძალიან ბედნიერი ვიყავ იმაში, როცა ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება პარლამენტის ქუთაისში გადმოტანასთან დაკავშირებით, მაშინ იყო დიდი საუბრები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ გაჩნდა იმედი ქუთაისში ცხოვრების, ქუთაისის პერსპექტივის. ქუთაისში პარლამენტის არსებობა, მე მგონია, ქუთაისზე უფრო ჭირდება თბილისს და ქვეყანას. ეს აუცილებელია, ეს პირველი თხოვნა ქუთაისლების, ვისაც ესმის. ეხლაც არის ალბათ ადამიანების მცირე ჯგუფი, ვისაც ეს არ ესმის, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ ამაში, რომ ქუთაისში პარლამენტის არსებობა ძალიან ჭირდება ჩვენ ქვეყანას და თბილისს ჭირდება ეს განტვირთვა, ბატონებო. ჩემი სტუდენტების პერიოდში იყო თბილისის განტვირთვასთან დაკავშირებით საუბარი. მე მინდა ბატონო გიორგი, გთხოვოთ თქვენ კიდევ, აი თავისუფალი ინდუსტრიული ზონები რომ ახსენეთ, ძალიან კარგი, აუცილებელი, ამაზე დიდი ხანია არის საუბარი. მე მაქვს ასეთი თქვენთან თხოვნა, აუცილებლად მომავალმა ხელისუფლებამ, მომავალმა პარლამენტმა უნდა მიიღოს კანონი ქუთაისთან დაკავშირებით და ყველა ის პროექტები, რომელიც მიმართულებები, რომელიც თქვენ მოგახსენეთ დღეს, გათვალისწინებული უნდა იყოს, იმიტომ რომ ქუთაისში გაჩნდეს იმედი უკეთესობის. ადამიანებს დაუბრუნოთ იმედი იმისა, რომ ქუთაისში უკეთესი ცხოვრება იქნება. ქუთაისში უკეთესი ცხოვრება ისტორიას შეგახსენებთ ყველას, რა თქმა შეხსენება, ბატონებო, ძალიან ბევრად განსაზღვრავს ქვეყნის უკეთეს პირობებს. ჩემთვის ძალიან მისაღები ეს მიმართულებები და დარწმუნებული ვარ, ეს მიმართულებები განხორციელდება თქვენი თაოსნობით საქართველოს მოსახლეობასთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა. მართლა ძალიან კარგი იდეა მოგვაწოდოთ ეხლა, რატომაც არა საპარლამენტო და დედაქალაქის ქუთაისის შესახებ კანონი მივიღოთ ცალკე. იმიტომ რომ ქუთაის აქვს დიდი ფუნქცია დასავლეთ საქართველოს მთლიანად განვითარებისთვის, ხო? აქედან გამომდინარე ის ინიციატივები, რაც აქ არის ჩამოთვლილი, აუცილებლად უნდა შევიდეს აქ.